გამარჯობა მეგობრებო. აბა გამოიცანით რა მაქვს და რისი სეზონია უკვე. აი შეხედეთ. რამდენი თხილები მაქვს. ბავშვებს ძალიან უყვართ. მეც მიყვარს. მოდით აბა გავტეხოთ და ვნახოთ შიგ რა არის. მე მგონი უკვე შეიძლება მის ჭამა. აბა გატეხე და მაჩვენე აბა როგორია. ან მან დადე ხო? თითი, ესე არა. აგერ ცოტა დიდი ქვა აგერ. ო, კაი, ნახევარი გადავარდა. აბა მაჩვენე როგორია? აა შეიძლება უკვე ჭამა ხო? აბა 3 2 1. კარგია, ძალიან გემრიელი უნდა იყოს, კარგია? ხდე ჯაჯაბახო? ეგრე არა, დედა, მასე არა. მეორე ბრტყელი მხრით, დედა. არა, ეგრე არა, ბრტყელი მხარე. დედა, ესე იგი ამ ბავშვებმა არც ბავშვობა იციან, არც თამაში იციან, არც ქვების მოძებნა არ იციან. ჩვენს ბავშვობაში ვინ გვიძებნიდა ქვებს? ჩვენ თვითონ. მოიცა გიპოვე ერთი ქვა. ქვაც აღარ არის, კაცო, თქვენი შესაბამისი? არა, მართლა არ არის პატარა ქვებია სულ, მაგრამ ნუ ესე როგორ იქნება, რომ სულ არც ერთი ქვა არ იყოს. მე დავიტოვეთ რამე? თემუკა, ხეზე იცი რამდენია კიდე? თემუკა, ხეზე იცი რამდენია კიდე? ხეზე. აი კამი, ჰა. აჰა. აჰა, ქვა. შენ არ გაძლევ დედა. აჰა, აჰა, კიდე ქვა, ვის უნდა ქვა? ვის უნდა ქვა? სალო, ჰა. ვის უნდა ქვა? მე არ მინდა. მადლობა. არსად არ არის ხო ქვები? ძალიან. ერთი ცალი გამიტეხეთ თუ შეიძლება. Hello. რა თქმა უნდა. გოდეს კაცო განედი. აი მეგობრებო. გავსინჯოთ. თხილი. ძალიან კარგია. მიყვარს. არ გიყვარს შენ ეგეთი? ნედლი. კარგია ძალიან. მოდი. ავახე. აწიე ზემოთ ჯერ აწიე. აჰა. ცოტა, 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 ოჩა. კიდე, კიდე. აი. ეგრე, მალადეც. ეს რა წვიმა. არაფერს. რაღაც ეს უბრალოდ ისეა ძალიან ბევრი ეს რა წვიმა. ამათ უყურეთ, ამათ, ამათ. დედე გარე. რას დავეხმარო თვითონ არის მაიმუნი? არა, კატას დაეხმარე მე. რათ უნდა თვითონ უძვრება? არა, ძაღლი უძვრება. თვითონ უძვრება და მერე ტირის. აგერ არის კიდე ბავშვებო რამდენიმე. ერთი რვა ცალი. რა? ამდენი იყო. ერთი რვა ცალი კიდე არის. ამდენი იყო. ნუ აღარ არის მეტი, წადი და ხიდან მოიტანე თუ გინდა. შე ყველაფერი. 3 2 1 მამა, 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 თითი, მამა. უი, დედა, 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 თითი, დედა. მერე ეგ შვილი. Brother finger, brother finger. შვილი, დიდი შვილი, შვილი, შემდეგ. Sister finger, sister finger. პატარა შვილი, დაიგო. პატარა შვილი, პატარა შვილი, შვილი. მერე, ბაია, ბაია, ბაია. ბიზუნია ხარო.. მილე, რას ეძებ მანდე? თხილი? თხილი ბოსტანში აქვს რა უნდა? ბოსტანშია თხილი დე. Hello. სად ზევით? ზევით, ირმასთანაც არის ბევრი, მაგრამ ჩვენთან ბოსტანში შედი დედიკო იქ იმასთან, საქათმესთან და იქ არის. 3 2 1 ქარა ფეხბურთი იწყება უკვე დღეს აღარ არის ფეხბურთი, არ ვიცი რატო. იმიტომ რომ დღეს მატჩი არაა. რაღაცები დებილობები. ყველა. ჩქარა ველოზე ყველა, ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. მოდი ხარკამი. ჩემ ველოზე მიაყენეს ორივე სამაკანი. და ვერ გამოდიხარ? მოდი, მოდი. გამოვა ეს საღამო ყველაზე მაგარი. თემუკა, ბურთებიც რისთვის ჩამოიტანე? რაღაცა ითამაშეთ რა არის მართლა. კამი, მოდი ხარ? ხეზე. ხეზე, ხეზე. ა. ჰა? ო. კამილა. რა ვერა, ვერ გამოდიხარ? აბა ჩვენ როგორ წავიდეთ ბაბოს გარეშე? კამი. რატო ვერა, რატო? ხო მოდიხარ, რატო ვერა? აქ ვერ ტრიალდება, უკან ვერ წავიდებ. ეგ წადი და იქ მოტრიალდი, რატო ვერ დატრიალდება? წადი, იადაჟ ადნოე რუკოს მოგვივო повернулась. Ну там мало места. Нормально, вот здесь, пойди вот здесь. ან აგერ წინ წადი. წადი, წადი, вот там развернись. წინ წაიყვანე. ხო, ეგრე მან დაბლა ჩაიყვანე. კიდე, კიდე ჩაიყვანე. კიდე მოტრიალდი ახლა თან. თან ჩაიყვანე, თან მოტრიალდი. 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 Вот и всё. აი. ნელა ფეხი. აი ეგრე. წადი, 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 წადი. ოჩ. შენ? ნალექიანი? ამ საღამოს ქალო. ა? ჭიჭკი ტყუპები? როგორ არა, კი. როგორ არა მინახავს კი. ერთი გეყოფა, მერე ამხელა. მეტი ვერ ნახე? კი, მაგრამ დამე მაგრამ რა? და მე ზამე ზევიდან წამოვიღებ, მერე მან გვიღებ. ირმასაც აქვს ეზოში და თუ გინდათ უთხარით. ან წადით თუ გინდათ, მელო თქვენს ეზოში დაკრიფეთ თუ გინდათ. გინდა კიდე თხილები? როგორ ავწიო ჩემ? ავწიო თუ დავწიო? ჩამოვწიო. ეგრე არა, ეგრე არა, ეგრე არა. არ იცი როგორ უნდა. არ ძლება. როგორ არა? ყველაზე დაბალი. მე. აჰა, ეხა შეწი უკან, შეწი. კიდე, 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 კიდე. თითი გაწიო ოღონდ. კიდე. დავში. ვერა. სწორად არის, სწორად. როგორ არა, კარგი გულები აქვს. გავხსნი რა. მე საერთოდ უნდა ვიყავ, კაი. შეიძლება. დე აგერ კიდე მე რომ მოვიტანე წევანა. კიდე აგერ. ჰაო დედა. Я хотела оттуда. А, რა გინდა? Мне оттуда удобнее. Откуда? Что мне надо сделать? Подержи. რა გავაკეთო, ვერ გავიგე. დამიჭირე აქედან. იქ დავდგე? ხო. აქ მიყვარს. აქედან მიყვარს. კაი, აჰა. ეხა პედალი. აპ. ხო, არ გამოს. მიდი. ხო არ გეგიკვირდეთ მარცხენა ფეხით მიყვარს. მიდი, არა უშავს. ვისაც როგორ უყვარს, ისე იკატავს. всё? ფეხი დაადგი და გაგიშვა. აქ ვარ, ნუ გეშინია, აგერ ვარ. მიჭირავს, არ გამიშვია, ნუ გეშინია, 1 2 3 გავშვი, ო! დედა, არაფერს არ შვრები. აჰა. შო ეხა. შო, გავუშვა? ამაცო, რა იჭირი? აჰა. პედალს ვასწორებ და დედა, მიჭირავს. არა, კი, აჰა. გიჟუნია. შო გავუშვი. აჰა, წადი. თვითონაც არ იცის რა უნდა. რა გინდა? რატო? იკატავე ცოტა კიდე და მერე. მოდი კიდე იკატავე. ჯერ რა დრეა? მე არ იკატავებ. არ ჩემ ჩემზე მაშინ. რა ლამაზია ეს ყვავილები. ბევრი ერთად ძალიან ბევრი ყვავილი აქვს ხოლმე ზედ. იკატავე ჯერ კიდე. ჩვენი მეზობლის პალმებიც რა ლამაზად ჩანს. ძალიან ლამაზია. <gasps> ბაბომ რამდენი თხილი მოიტანა. <coughs> ვაიმე, მზეს უმზირა. მზეს უმზირა ჩიტებმა შეჭამეს? კაი დედა. ჩვენც ხო გვაქვს? სხვისას ნუ კრებდე. ნახე, ჩიტებმა შეჭამეს. სოფლიდან დაწყებული დამთავრებამდე ხო კრეფავ. ჩიტებმა შეჭამეს მზეს უმზირა ვაიმე. ნელა, ნელა მთლიანად არ მოქაჩო იმიანად. კაი. აუ. გულიც არა აქვს თითქოს. არ არის გული. ვაფშე არაფერი არაა შიგ. ხო. ამაში ხო არ იქნება. ბატონო, დედა, იკატავე. ცოტა ძევშია. შემდეგ კრუგზე უკვე ვეღარ მოვასწრებ. ავასწრებ. მოვიდე? არა. გავიღე პრაშენი. მოიცა, აიღე, მაგრამ ჯერ ჩამოვიდეს. კი, გაგაჩერო, მოდი. დიდია და ვერ ჩერდები. ნახე რა ხელაზე მაქვს. ძლივს. და სკამის ეს ყველაზე პატარა ზომაა. შენ როგორ ჩერდები თიმუკა? ჩვენ ვერ მიგვარს. თუ გინდა გაჩერე. არ ჩამოვარდე. იცი როგორ აკეთებს? სკამის იქით მეორე ფერს აწევს და ხტება. არა უშავს. თუ შეუძლია. ესე არ შეიძლება. ოღონდ არ დაეცე, კარგი? თემუკა არ დაეცე. ყელში გამეჭიდა ცოტა. ყელში წადი წყალი დალია, წადი ჩქარ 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 გაიქეცი. რა მომიდა კატავობა? ვერ გავიგე. აღარ გინდა? ჰა? არ გინდა? მანქანა მოდის. ვილი ადექიდე. ადექით გამოიწიეთ ნაპირზე, მელანო. აბა. ნელა არ ჩამოვარდე, გეხვეწები რა. წინ იყურე. აა, უკან წევ ფეხს? არა. ჰა. მივხვდი. მე მაგ ხელაზე ესე არ გამომდის, მაგრამ აი ამ ველოზე ესე გამომდის. დრიფტით გამომდის. აბა ის შენზე უფრო დაბალია და იმას როგორ გამოსდის? რა? ის შენზე უფრო დაბალია და როგორ გამოსდის? იმას არ გამოსდის იმას იცი რატო? აბა რატო? იმიტომ რომ ის წელიწადში ხდება. და შენც გენი მერე. ჩვენი ფისო სად გასულა? ა? სად გასულა ჩვენი ფისო? აა, ეგრე ხო. აი, კიტრუკები. საყვარელი. აბა როგორ? მოტრიალდები დამჭი. ამ მხარეს მელო, ინტერნეტი არა გაქვთ? ბაბო, აი მელანო, ინტერნეტი არ გაქვთ სახლში? არა, ჩვენ ჩავართ. წეღან თითქოს რაღაცას ამბობდა ირმა, Wi-Fi არა გვაქვს. გატეხეთ და ჭამეთ ეხლა თხილები. ნახე რამდენი დატეხეთ, ვაიმე რა კარგია. რა ლამაზად იყურებიან მზიას მსხლები. ვაიმე რა ლამაზია. ძალიან ლამაზი. წავიდეთ გავისეირნოთ სკვერში. თემუკა არა მოგიღებ. წამოდი წესიერად მიაღწი იქამდე. მოდი, ნელა. რუში ბევრი წყალია დარჩა აქ დორა? არაა ბევრი წყალი. ხო დასველდება მაინც. იმაში, კინოში არის 9-დან 8-მდე, ხო? და სამაგიერო კარტებში არის 2-დან 10-მდე. ხო იქ აქ რა არა. ორი იქნება, ნო? დიდ ლეკუზე. დე ნახე რა მხელე მანქანა. დე ვინ თქვი ვინ არის ეს? ლეკუზე უფრო დიდი. ეს ვინ არის რა თქვი? ეს ვინ არისო რა თქვი? ირებისავით რაღაცა. რუსულად რა თქვი ვინ არისო? ლოს. მეგობრებო, ამას ქვია თურმე ლოს. რომელიც ვირია და რუსულად ქვია იშაკ. არა. და ლოს ქართულად როგორ არის არ ვიცი, მაგრამ ეგ არის ვირი. რა მუსიკა მოვიფიქრე მაგ ვირზე, იცი რა? ეგ არის ვირი, ვირი. იცი რა მუსიკა მოვიფიქრე? არ ვიცი. ლეკვი, ჩვეულებრივ ლეკუზე უფრო დიდი. ნახე რამდენი ბავშვია, ნახე. დიდ ლეკუზე უფრო დიდი. კარგი, ნუ მაიმუნობ ახლა წამო, აი ნახე რამდენი ბავშვია სკვერში. უფრო დიდ ლეკუზე უფრო დიდი. ხვალ სად მივდივართ? ყველაზე დიდ ლეკუზე უფრო დიდი. ხვალ სად მივდივართ? ხვალ მივდივართ ჩვენ მივდივართ არგოხში. არგოხში მივდივართ ხვალ. ოღონდ ბავშვისგან მხოლოდ მე მივდივარ. დედა, პლაშადკა რო არის წამიყვანე. სა პლაშადკა? შევხედოთ თუ მოთიბულია ვნახოთ აბა. აღარც მახსოვს სად არის უკვე. თუ მოთიბული, წაგიყვან. პისოჩინი ჩამინდა. პისოჩინი ჩამინდა. არ ვიცი, ვნახოთ. და გადასხმა მინდა. სიცხე იქნება. მერე რა? რა ნახე დედა? მილე რა ნახე? აიმე, თოჯინის ფრავი? გამოდით, გამოდით. დედა კუკლა ბრატ. ნახე რამდენი ბავშვია. და გადავაგდოთ.